დავარებთ მალე 19 და გამოვხიათ 21. We get drunk, so what, we don't sleep. We're just having fun. We don't care who sees. So what, we go out. That's how it's supposed to be. Living young and wild. როგორი სიმჩვანე გვაქვს რა. მოგესალმებით მეგობრებო, დაგებულად ელენკას ვლოგები. და ეს არის პირველი ვიდეო, რომელიც არხება ზაფხულს და წყალს. მეგობრებს, რა თქმა უნდა, ეხება. მარიამის დავალების დღეა მალე, დღეს არის 19 და გამევხია 21-ში და დავიწყე ახლა ვიდეოს ჩაწერა. დღეს რაღაცები უნდა ვიყიდოთ. თან 21-ში ვიკეთებ ბრეკეტებს და მარის გონია, რომ 20-ში ჩვენ ტრადიცია გვაქვს მელილეს თამარს, რომ ერთმანეთთან ვჩევით რა. და მარის გონია, რომ მე არ ვრჩევი, არა ვრჩევი. და 21-ში დავასწავლ ბრიკეტებზე, მე ჩამოვალ და დაბადების დღეს იხდის და წავიდეთ ერთად. რა ბედნიერი ვარ. მთელი კვირა ველოდები ამ დროს, რომ დამეწყას ვიდეო. და სკოლაში მივდივარ ამ ჩვენთით არა. ამ ჩვენთით წავიდე. როგორც იცით, ეს კვირა სკოლა დაიწყო. და დიდად გადატვირთული არ იყო, მაგრამ რადგან მეათე კლასელი ვარ, მე არ მჭირა. და კვირაში 4ჯერ მაქვს 7 გაკვეთილი და საშინელება. პარასკევია დღეს და მაქვს 6 გაკვეთილი და მას დღეს აქვს ინგლისურზე უნდა წავიდეს და ჩვენ უნდა მოვასწროთ ამ დროს ყველაფრის ყიდვა მე და ლილემ. მეგობრებო, ეს აბაც მოდის. ეხლა მეგობრებო, ვართ ყოველთვის მაღაზიასთან, მათ უნდა უყიოთ ზედამის ყვავილები და ეს არა ქვია, ჩვენ ეხლა ველოდებით ლიზის, რომელიც გვეტყვის პასუხს, დამღალა თუ არა 12. ხო და ეს რა ქვია, მე უნდა ვიყიდოთ ტორტი და ეგეთ რაღაცები. და მეგობრებო, მარი გონებაში თუ არ არის, რომ მე მივდივარ. დამარეკინე. სამზე ვიმანიპულატო. თუ რაც არის? მანიპულატორი. მანიპულაცია გავაკეთე, რომ წამოსულიყო. არ მოდენა, იმიტომ რომ მარტო საბა არის ბიჭი და ტობი, რომელიც შეჭამს. და ჩემი ტობის წამოიყვა. ჩვენ დავრჩით ტრიო მანძილი და უნდა ვიყიდოთ. კაი, კაი, უკან არ არ ვიცი, რა წერია magic რო არ ქვია მაგ. 6 7 ვარდისფერები ქენი, ვარდისფერები. მე მეგობრებო, ეხლა ჩვენ ვიყიდეთ უკვე ყველაფერი მალე დაავადების დღისთვის და ეს რა ქვია, ელენეს ვლოგს მე ვაგრძელებ და თან ანუ მეც იქნები და ელენეც იქნება რა. ეხლა მორჩა ეგ მოხურჩა რაღაცა ხურდები და გადავწყვეტეთ, რომ ეგ რა ქვია, ვჭამოთ, იმიტომ რომ მთელ დღეს სკოლაში ვარ და ხშია და გადავწყვეტეთ, რომ ვჭამოთ და ნახეთ რა ქიუთობა ისუყიოთ. მივირთმევთ ლავაშს, რადგან მე თეთრული არ ვიცით ავჭამოთ 2:50. უყურე შენს გამო სად დავდივართ თავში. საბა გაიხაროს, მომცა ეგ რა ქვია თავის მოსაწონი და ხო. ხო და ეხლა მაფარია თავზე, თორე მე მithona განუ. და სახარია ყველაფერი. და მარის გამო მე ეხლა ვართ მარისთან, მარის გარაჟი. მარი არ ვიცით არა, მაგრამ ვიცით რა. ტობი არის აშვებული და შედი გაგა მო. დამვეცოდა. ეგ შეხედე დათო. სად დავდიოდით გუშინა დათო? მოკლედ გამოვაღწიეთ ტობი დრაკონს. გამოვაღწიეთ თუ. დავყურეთ შენს და მსგავსე მე ლილე შენს გამო დავიშვარო. რა ჩემს გამო დაიზეგა. მე მეგობრო გავწირე და ვუთხარი მეთქი თუ არაფერს გიზდობს გამოვალ, თუ გიზდობს არ გამოვალ და თუ მიზამ და ისედაც მიხვდებოდით. კუდიან ზედაბერს გავხარ. მოგაკეთე მეგობრებო, ახალი 20 სექტემბერი, უკვე დღეს ხომ უნდა დავადგეთ მარის. მარი გარტყმაში არ არის, აი მართლა გარტყმაში არ არის. ისეთი მითხრა 12 საათს დაგირეკავო. ცოტა მირეკავ, შეიძლება მოვდივარ. ხო და ახლა მეცადინეობდი, ბარემ ორშაბათს ეს მომავალი ვიქნები და მერე დილას გადავმეორებ. ვინც არ იცის, ვარ მეორის მენა და პირველ დამეწყება სკოლა. დამოვიწყდა თქვენთვის მენახებინა რა ვიყიდით და ხდარხებთ. ეს ხლაპუშკა. შენობაში ხლაპუშკა არ გაისროლო. თუ გინდა წელს რო სურვილები აისრულო. აი ეს მუსიკა გამახსენდა უცებ. კიდევ ვიყიდე ეს Happy Birthday-ს აბადოკი. კიდე ეს შუშხუმები ორი ცალი. ეს ვარისფერი და ისინი კი არის. მონი მარის არ უყვარს ვარისფერი რაღაცები, მაგრამ ტორტი მოვარდისი მოიასამის თვა. და მაგით აი ეს არის ეს გასაწეველი. აუ როგორ ეს მომწონს ყველაზე მეტად და სხვა ჯერს ეს ჩემი ინიციატივით ვიყიდეთ. და სანთლები. და ტორტი მოცევაში არის ძალიან პატარა საყვარელო ტორტი არის. მაის დაბადების დღემდე დარჩენილი არის სულ რაღაც 7 საათი. მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებთ ელინის ვლოგს. ესე იგი, ახლა მე მივდივარ ელინესთან. მალე მიცის მარტო ვრჩები მე და მაგიტომ მივდივარ ადრე, რომ არ იწვოს რამე. მე მაქვს ეხა ელინესთან საჩუქარი მარისი. ჩავიდე რა გამოსკარები. ეხა გამიღე. მე ვარ სტეო. გამისკდა გული. ეს არის ჩემი აუთფიტი. ეს არის ჩემი აუთფიტი. აი. ხო და ეს ჩვენ აბა, ასა მოვანახოთ. და ხო, ეს არის. ეს აბუ. ესე. გული. და აქ დევს ესენი მეიქაპ რაღაცები მეგობრებო და ეხლა ველოდები მე მარი როდის მომწერს მეგობრებო, რომ ემას რა ქვია, ავიდე ემას რა ქვია მართან, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ჩემზე იცის რომ ადრე ვრჩები და უნდა ავდი ადრე. და შემდეგ ესე და კიდევ რაღაცები ბავშვები ამოვლენ მარისთან სახლში დაბადებით. და იმედია მარი ძაღლს დააბამს. თორე კიდეზე შენ ამა როგორც ნახე. თორე შენ წავს. ხო და ნუ მოკლედ მოგესალმებით მეგობრებო. ეს ჯერ მოიჭანდა. მეგობრებო, მოგესალმებით. ეს არის რეკლამა ჩემს ვიდეო. გამოჩნდა. მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ჩემი მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის რეკლამა ჩემს ვიდეოში, ანუ გადახვევა და ასე შუა ვიდეოში თუ წამოვიმლეს ხოლმე და თუ გამახსენებმა დავიწყებ პოდკასტს. პირველი სტუმარი არის ლილე ობოვაძე. ნუ რა თქმა უნდა, ლილე ობოვაძე ძალიან გამოპოპულარული, იმიტომ რომ ჩემს ყველა ვიდეოშია. ვერ მოვიშორე. მეგობრებო, ნახევარ ვიდეოებს იმგენი ჩივდება იტიკებს. ხო და როგორ ხარ ლილე? შვედიურად, პროსტა გარეთ. ხო არ გინდა იღო, არ გონდა. ველოდები თუ არ გადააფარე ჩემ ვიდეოში. გე მასადე გოგო რა იყო? მე უნდა ვიტაო. What? What? ეს ვერ არის ახ არა პროფესიონალი ხარ და მიკროფონი მიგაქვს ძალიან ახლოს. აბა ასე ვარ არის მის არა, ასე უნდა ეხა არის იმის რა ქვია 15 წუთი 12-ის შეგო საათის ნომა არ იცი 11-15 წუთი. Few moments later. ვაგრძელებთ, ვერ ჩემოყალებდით რამე საათია. დავიკიდოთ 11-15 წუთია. ხო 11-15 წუთია. ოი 11 წუთი. ხო მეგობრებო, რას ვამბობდი? 12-მდე უნდა ვიყო მარისთან, მაგრამ გარეთ წვიმს და ვერ მივდივარ ფიზიკურად, იმიტომ რომ გრუხუნებს და ელვა არის და ძალიან მეშინია, როგორც თქვი უკვე მანამდე ლემგენში, მართლა ძალიან მეშინია და მარისაც ეშინია და ვერ ჩამოდის, რომ ემას რაღაც ჩამომაკითხოს რა. ხო და იქ ჩემი შეყვარებული ახალი. აი ეს ისა? ელენეს ვარ დაგდებული ბავშვები და ბავშვები ეს ჩემი საჩუქრისთვისაა ხო? და შენ საჩუქრისთვის ძალიან თუ არა? აი ჩემი საჩუქრისთვის არის. ჩემი სტუმარი იმიტომ არის, რომ დღეს მარის აქვს დაბადების დღე, ხვალ აქვს. 12 საათზე, ანუ ხვალ აქვს დაბადების დღე და უნდა დავადგეთ. და თავიდან ჩამოყალიბი ვადგებოდით დღეს აქვს თუ ხვალ? დღეს 12 საათზე. ხვალ 12 საათზე. ხო, დიდი წვიმა, ესე დიდი წვიმა, საბაქამდე ჩამოვა, დადნება მანამდე და გათეთრდება. ცხოვრებაში რა უნდა მოხდეს, რომ საბა გათეთრდეს? ძალიან ბევრი მეუნება სხვა შორის, უი ეს რა კარგი მოვფიქრე. ძალიან ბევრი მეუნება. მეთქი რა დიდი შეუფადრონო. არ მტკიო. ძალიან ბევრი მეუნება ტყიბულში, რომ ჩემი ვიდეოები ძალიან მომწონთ და ძალიან სახალისო არის. იცი როგორ დავიწყე ვიდეო? მე თქვი ეს რა ქვია, ეს პირველი ვიდეო, რომელიც წყალს არ ეხება თქვა. წყალს და ზაფხულს. ეხება ჩემი და დადგა ტყიბულში. 13 წუთიანი ვიდეო. ამ ხელაზე ახალი მეთქი. ამ ხელაზე მარინა ხვანდი. არ გადგებით. იქ სკიპში ხო არის ტბა. ტბა რო ადიძდეს. გინდათ მოგიყვეთ რატომ ეშინია გრუხუნის? მოყევი. რა მოყევი? მიდი. მეგობრებო, ახლა დავსვამ ძალიან ასლადიან კითხვას. ბოლული კონვერტი. სად ხარ ამ კითხვას კაცე პასუხი? კი. შენ შეგიძლია ეს დაასველო დავასველო? და გარეთ ანუ გარეთ გააგდო აქ ცეცხლი ხო არა გვაქვს აღო. ან შეგიძლია გაცე პასუხი და მიიღო 100 თეთრი. და უსვიეთ. ე რა უნდა არის? მეგობრებო, ვკითხულობ. კითხვა. თუ რატომ ეშინია ესე ძალიან გრუხუნის? ეს ძალიან სევდიანი ისტორია. ტრამბული. მაგრამ მოგიყვებით, მაგრამ ტრამბული ისტორია მაგის მერე მეშინია გრუხუნის. ესე იგი მეგობრებო, პატარა ვიყავი, გარეთ ვიყავით ბავშვები. მე ვიყავი რა, დედაჩემს ველოდებოდი, როდის გამოვიდოდა სამსახურიდან. და იყვნენ ჩემი ძმის უფროსი ძმაკაცები. და ეს რა ქვია, ვიჯექით ეხლა რა რაღაცებს ლაპარაკობთ და მე ეხლა ჭორიკანა ვარ და უსმენდი რა თქმა უნდა. და უცებ დაიწყო გრუხუნი რა და ეხლა მაშინ არ მეშინოდა გრუხუნის. მარტო ელვის. ანუ არ მეშინოდა რა გრუხუნის და უცებ ბუ დეიძახა და ბუ რო დეიძახა, მან ჩამოვარდა და მე დღეს ბუ ჩამოვარდა მეხი. ჩვენ პირდაპირ არის ტყე. და მან ჩამოვარდა მეხი და მე ამოდიოდა კვამლი. პროსტა ისეთი ხმა ქონდა შიშისგან ჩემი ძმის ბავშვობის ძმაკაცი გადავარდა სკამიდან. ჩემ მეზობელს გადაუყირავდა ველოსიპედი, ანუ უცებ შიშისგან რა ისტიკვა რაღაც გაყიდა და გადაუყირავდა. და მე პროსტა ცაკი ამ ჩემი ძმის ძმაკაცს ვიჭერდი, რომ არ გადავარჯილიყო საბოლოოდ და ცაკი გული მისხდებოდა და ბოლოს ჩავარდა დედაჩემთან. ამ დღის მერე გაზიარებულად მეშინია გრუხუნის, პლუს ჩემი ცრუმორწმუნე მეზობლები მაჯერებდნენ, რომ გრუხუნის დროს კინას თუ ხეს მოკიდებდი, აუცილებლად მეხი დამეცემოდა. და კაი, დავთავით. მეგობრებო, ეს არის ანასტასია, მეგობრებო. ეს არის ჩემი ყველაზე დაბერებული მეგობარი, ანუ ყველაზე აი არ მომწონს ახლა. ყველაზე დიდი ხნის მეგობარი, რომელიც ადრე არ გვევასებოდა ისე ერთმანეთს, რა თქმა უნდა. ეს ახლა არ გვევასება. ახლა არც ახლა არ მევასებო, ჩავამეტენა რა. და მოკლედ ამ პიროვნებასთან ერთად გავიზარდე რა მოკლედ. და მე რა ლილა. კი, დედა მე ვერ არჩევ. ორივე, ანუ ეგრე არჩევნით არც ერთს არ ვარჩევ, უბრალოდ ჯერ ამას ვიცნობდი. მე და ლილეც მოსისხლე მტრები ვიყავით. ალბათ რუსეთიდან რომ ჩამოვედი, ცუდი აურა ჩამოვიტანე. ხო. მოგეთ, ახლა დაგიბრუნებით ცოტა ხანში. თმას ვისწორები და ძალიან აწვევ და გაწყვეტა რომ მარისთან დამისწორებინა თმა. ჩემი ტასუნია ბასუნია. ბაცუცი! ბაცუცი! მე ტას ვაძახი ბაცუცის. მეგობრებო, საბათია ჯაღარ. ეს არის საბა, რომელსაც უნდა ტორტის ჭამა. ხო ესე დაამადის. არ მიდივარ 12-ზე. რატო ვერ გავუკეთებ? ხო უნდა აფეთქო. მეზობლების გაჭორვის თემა ვიკრიბი. აქ. ბევრი შანსია, სამი შანსი ვარ, მარტო სამი დღე. ალე. რამდენია მაშინ? ვაუ. აი, ცოტა შანსი. ცოტა აი ხო შენ უნდა გაუკეთო მარინ თქვენ არა. იუ არ ეს ბიჭებო და გოგონებო. მეგობრებო, დააღებულა ადიძე რა. ზემოზე შემოგვაკითხა. ძიმა მოგონებებსას გეიმერები. ხო, ჩვენ თანასწორად ვიყავით. სად? აა, ხო. შენ არ არის ჩემ გარეშე, ჩემ სახლში რატო? რატო? აი, ესენი ხო? ძლივს გამოვატიე სახლიდან, სამაჯერ შეგვუნდა. მარი უბილარო. ისე მეგობრებო, გითხრათ. სიმართლე რა გითხრათ? ეს დამზო რომ მოსულიყავით. რა მოსულიყავით, გველი არ დაწყდა. რატო? ჩვენ ვამბობთ მარის ვეჭველი გველი დაწყება ეწყება თუ ისე თუ ესა თუ რა თქმა უნდა წამოღალისა. არაფერს არ ჭა. იქი არ გაჭა. იქ დაგაბამს გარეთ. იქ სამას მეგობრებო მარტო წყალი. ეგ ეს ტბის. რა შენ ჭიქა? შენ უფრო დიდია თუ ლილეს? ნახე, სახე დაეფარა. იმას მოიღე ჩემაცლებს ალექსანდრეს, ტასოს და საგულს. ეს ის ბრალია. ღერის წიმა მოგონებებს ასვენებსო და წიმა მოგონებებს ასვენებს. ეს წიმა არ არის. ეს სინამდვილე. ეს გავიყიდე. მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ვიდეოს რეკლამა, ანუ პოდკასტი. ჩვენ გვყავდა პირველი სტუმარი ლილო ბოლაძე, რომელიც იყო ძალიან საშიში და ასევე სახალისო და ასევე ტრავმირებული. ისეთი ესენი მოყვა ისტორიები მის ტრამვაზე და აი ასეთ რაღაცებზე ერთს. ახლა ჩვენ გვყავს იუბილარი ეთერში. მოგესალმებით მარია. გამარჯობა. როგორ განწყობაზე ხართ? ამ მომენტში ნორმალურზე, რადგან მეძინება. და თან ეხლა ცოტა ისე რა ვარ, რა ქვია, ნასვამი რო ვარ, ლილეს ნეკნი ვერ ჭობა. ამ მომენტში რომ ნასვამი ვარ, ცოტა უმიზარი მოგადაღება. აუ! შენ გადაიღე კაი იყო. მე დავიჭერე. აუ ლილეს დავიჭერე. ნუ, ჩემი განწყობა ეხლა არის ნორმალური, მაგრამ მესვე მეუბე, ხეზე უღე. გავტესტე ფერი. ნუ, განწყობაზე ვარ. სახეზეთვის. ბარი მიკას. ბარი მიზნით წაგესვა. მე ამას ვიღებ. მე თავიდან არ დავიწყებ და გავაგრძელებ. ლილეს. აი არ თქვა და არ შემარცხი. აი ყოფილა რომ მაიგნორებ ბიჭებს. ხო მას ვის დასეგნორებ მე დაიგნორო და ვინც არ არის იქ რაღაც დაი ხო, აი პატი ჩხუბს ისე შევყავით რომ დაგვავიწყდა ვიდეოს რო ვიღებდით და ხმა უნდა გამეთიშა რა. რებო ახლა ვიხსენებდით როგორი სიმთვრალე გვაქვს რა, ხო და ჩვენ გავაგზავნოთ რა დაგვახსენე. ხო და გაგვახსენა ჩემს დაბადების დღეზე პირადად ვლოგი არ გადამიღე, იმიტომ რომ არ მეგონა რამე ისეთ რომ მოხდებოდა რამე თქო, უბრალოდ გოგონები მივდივართ სახიტლეში და ცოტას დავლევთ, ხო რა. ცოტას კი არა, მე ვარ ორი ბოთლი სარაჯიშვილი ისე დავცალეთ. 1.15-ში გამარტო მედალიზი დავდით. ხო და მარი თავიდან შეჟღუნებული იყო, მაგრამ ჩემს გამოფხიზლებაში მაგრამ მე ამას რო შევხედი, მეთქი რა გავქნა? და მე ჯერ ამას აწავედი. და მე მეგობრებო, რა გამიკეთა, იცით? პალტოთი იწვა ჩემს ლოგინში და ვრჩებია მიმტკიცებდა, აი დადგა და მიმტკიცებდა. ელენე ვრჩები შე და მტირილით პასუხობდი, რას მატყუებ პალტოთი, როგორ დარჩები ჩემთან თქვა. და მერე წავიდა. მაგრამ მერე ლილე უფრო ცუდ მდგომარეობაში იყო. ანუ გეგზობა მაქვს. ოი, მერე გავიდე. ვაგრძელებ. ხო, მეგობრებო, ხვალ ყველანი კაბებს ვიცმევთ, ვიცი. ეხლა ამას კიდე თავიდან გამოსავთ. ამღალაგე ფიცები. იმედია ბოლოა. გოგო, ამოვჭრი, მერე რა იყო? ხამი ხარ? გიადვილებს. რას მიადვილებ, კაცო, ერთ კლიპს ჩავსვო და მერე ამოვჭრე. ტუ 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 ტუ. დევი. ჰა, არა, გინდა. ხო და მარი შენ ცხოვრებას კი არ მიადვილებ, მიმწარებ. აი ეს ამდენი თავსა ხა იქ. მეგობრებო, აი ელენე და ბარი ძალიან ნერვებს უშლით ჩემი აზრით და მე ვცდები ამ ყველაფერს და შუბში ვარ გაცხელებული და მე მგონი ცხემა აქვს. მომადე ქალო ხელი. გეშველება. ხვალ არის ჩემი დაბადების დღე, როგორც უკვე იცით. ხვალ ყველა ვიცნობ კაბებს. თორე ჩვენ ვიცნობთ. ფოტოებს, ვიდეოებს და ყველაფერს. მეტიც არ მინდა არ და ზემოზე. კარგია მომენტი. აი, მეგობრებო, მიკეტების გასაკეთებლად. ყური არა ეს ცხვირია. საყური მიკეთება. საყური გიკეთება? ხო, და ახლა გავიკეთებ ბრიკეტები და ეხლა კიცაკი ხო. ჩემ ბავშვებს მოვყევი ბრიკეტების გასაკეთებლად და ასევე და ფეხძლის ადრეს აქ. აი, მოგესალმებით, ესე შევდე და ვალერი და გავკეთებ ბრიკეტები. ვალერი გაიჭირა და ეს არის მარიამის თაიგული. და მალარი აპარტამენტ ჩემს YouTube გამომწერებს. აი. ჩემ ბრიკეტებს მე როგორც ყოველთვის თმას ვერ ვიკეთებ ჩემით და ელენეს ვაკეთებინებ ერთხელ და ვალერიკო მეგობრებო, მოკლედ თმა გავიკეთე, მაგრამ არ მომწონს. ვალერიკოც უკვე მზადაა. მე კაბელს შეცმა დამჭა და ვიმატე რის უნდა გავიკეთო. და ეს ვალერიკოს ვიშით ნერვს. ესე იგი, მარი მეგობრებო, გაიკეთა უკვე თმები, ძალიან ლამაზად არის. ეხლა გაიკეთებ მაკიაჟს. მე გაიკეთებს კაბას და მოდი გინახებათ ის ჩემი თმა არ მომწონს. მარი მზად არის, ჩამოიწე კაბა და მენახე. დაგვიღე დღეს გული. ეხლა ჩვენ ნაგდებით მანქანაში რაღაცა გამოსაცვლელებიც მიგვაქვს რომ რამე და იმას ვაქნათ და აი სახლში ვერაფერს გაღება ვერ მოასწარი, ძალიან მაგვიანებოდა და თმაც ძლივს დავისწორე. Bye. მოხდები უკვე ეს წლებია სიყვარულისა. გამოხედებას ვიცე, როცა შეგაწყალი მწყურია. გოგოყვინა მომიტანე და რა ყოფილა გურია. შემოხვდა და ელდა მეცა განასალმე ვიჩქარი. აგერ ახლოს დაგზავნიო და გამოგივა ჭიშკარი. შენი გაღიმრება ჩემი სიყვარულია. რა ყოფილა გურია. ვლოგის დამთავრება, ზოგადად ვის გახსენა, ზოგადად ვლოგი ვის გახსენა, რა თქმა უნდა, არ არის. მოკლედ ვიტყვი, ძალიან კარგი იყო. ძალიან კარგად გავაერთეთ ბავშვები. კადრებსაც ნახავდით ახლა, რა თქმა უნდა. და დიდ მადლობა რომ უყურეთ. და ბაი.